როგორც საჭმელების ექსპერტი. ეს არის კარამელი. მეშვიდე. არ მიყვარს. საპონი. საპონი საჭმელობს არა შუაშია. მაგრამ მიყვარს, ვღანაობ ხოლმე. სოსისი რაში ყრია? ცხიმში, ცხიმის გარეშე კაია. მაგრამ არ არის სასარგებლო. რძე სასხავს და თეთრად ისხმევა, გამჭვირვალე რძე. არ მიყვარს. წიწაკა მიყვარს მეორე ადგილი. ეს არ შემიძლია ზეთში, ზეთი არ მიყვარს. ოღონდაც ეს რა არის? ღომი იქნება, ისე რა არ მიყვარს. აუ, აი, პირველ ადგილზე მაგაზე მეტი რა უნდა იყოს, სვანური მარილიც მიყვარს. ეს ანუ ჭამის მერე?.